Aj sa tady z čo nie televizor šo. Ale sa už si vyrobia. Kurde, ty vidíš, že არავინ ყურადღება არ მაძლევს. ეხლა ხაზეთა მაგდებს საწამდე არ ვიწოებში ბინაობა დავუშალე. სამინისტროში მივდივა, სულ პირდებიან, პირდებიან არაფერი. ვასული ვარ. ამ ბედურებაში ცხოვრობ და შენ დაყოფილი იყო ცხოვრება. არ შეიძლება. მოდის აგე რაკამდე თქვენამდე ყველა თქვენს გაჭირვას ხედავს თქვენ და თქვენ იმას უმალავთ რაც გჭირთ. გამარჯვდა მენავთობეების დასახლება, ძალიან დევნილები შესახლებულები და საგანგაშოა ის რომ 3 წელიწადია პრაქტიკულად არ აქვთ დენი. როდეს არის თავი პრობლემა და თავი სახე ამ ხელისუფლების რო არ აინტერესებს ის ადამიანები რომელიც ყველაზე მეტად საჭიროებენ ყურადღებას. ჩვენი ინფორმაციით და რასაც თვითონ ადასტურებენ აქ გუშინ ყოფილა ნაგა ფორმაში ჩაცმული სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები, რომლებიც პირდაპირ ეუბნებოდნენ აქ ხალხს, რომ დაშინების კუთხით პირველ რიგში რომ ისინი არ უნდა გამოსულიყვნენ ესეთ შეხვედრაზე და ამავდროულად რა თქმა უნდა მიცეს დაპირება, რომ დენს ახლა გაუკეთებენ წინა საარჩევნო და სანაცვლოდ უნდა დაუჭირონ სააკაშოს ხარი. ვერაფერ ინფორმაციებს ვერ მისმენ, სამ წელზე მეტი აქ შუქი არ არის. აი რა პირობებში ვცხოვრობ 6 ბავშვით. გადაიღეს 900-იანი ოჯახი სადავცხოვრ. რამდენი განცხადება შეიტანეს, რამდენი თხოვნა და მოვიდა გამგეობიდან ამის წინათ, რომ ფონდი არ არისო და ვერ გაგმაყოფილებთო.